თავარი არხის შემთხვევაში ტექნიკურ საშუალებას არ ვიცი შემოწმდა ის ოთახი სადაც ეს მიდის როდინდელია ეს ჩანაწერი ასე არსებობს რამდენიმე საშუალება ის რომ ოთახში დააყენო რაღაც ის რომ ელექტრონული საშუალებებით მოისმინო და დავაზუსტებ ჩვენ შემთხვევაში ალბათ იყო ეს ტელეფონიდან ჩართული ტელეფონიდან მოსმენა ის არის ალბათ ჩემი აზრით ყველაზე სავარაუდო არის შესაძლებლობა მაგალითად ახლო-მახლო დააყენონ მანქანა და იქიდან რაღაც დამიზნებით ჩაწერონ ასე შემდეგ, ანუ ბევრი საშუალება არის თუ არა ვერსიები საერთოდ ამასთან დაკავშირებით, ანუ ჯელობდით ალბათ ის ადამიანები დღეს ბუში. კი, ნუ ჯელობდით, მაგრამ დიდი ალბათობით რაღაცა იყო იმ პერიოდში დაყენებული. ზუსტად შეიძლება თარიღის დადგენა, იმიტომ რომ რეპორტაჟი გავიდა 7 ნოემბერს 2021 წლის 7 ნოემბერს, შესაბამისად ეს არის სადღაც 4-დან 7-ის ფარგლებში, აი ამ შუალედში გაკეთებული ჩანაწერი. ან ხო, ნუ ან 3-ში, ან 4-ში, რა დიდი ალბათობით ესეა. Ოთახი ცნობილია რომ ის ოთახია იქ როგორც წესი უცხო ადამიანები ჩვენი კოლეგებიც კი ძალიან იშვიათად შემოდიან თქვა საინფორმაციო სამსახურიდან მარტო პოსტფაქტუმის ოთახი არის ალბათ და იქ როგორც წესი მარტო ჩვენა ვართ მაგრამ არის ეხლა მთელი ღამე იმ ოთახში არავინ არ რჩება თქვა დილით დილად ადრეც არავინ არ მიდის შესაძლოა იქ ვინმე შემოვიდა რამე დააყენა ან რაღაცა არ ვიცი ხა ეგ უამრავი შტებცელი უამრავი ადგილია